ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს კრივის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დავით ციკლაური. ჩვენ დღეს ქართული კრივის პრობლემებისა და მომავლის შესახებ საუბრობთ. ჩამოგვერთით 242-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილით ჯიზე გამოგვიგზავნეთ. საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ ელენე ბილიხოძის სპორტულ გადაცემებს. დილი სპორტი 8:00-ზე და 9:00-ზე. სპორტული ток-შოუ ესტაფეტა 19:00-ზე. სპორტის სამყაროში მიმდინარე მოვლენების შეჯამება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს 22:00-ზე. შაბათ-კვირას 22:00-ზე. Sporty. საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონ დავით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ მომსმენელმა ეცის, რომ საქართველოს კრივის ფედერაციის საარჩევნო საანგარიშო ყრილობა 2 დღის წინ გაიმართა. თქვენ გახდით ამჯერად საპრეზიდენტო მარათონში გამარჯვებული. ეს გადაწყვეტილება დელეგატებმა ერთხმად მიიღეს და მოდით თავდაპირველად ყრილობის შესახებ ბრძანეთ. ბატონ დავით კვაჭაძე და თქვენ იყავით ამ შემთხვევაში საპრეზიდენტო მარათონში ჩართული. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელს. მინდა გითხრათ, რომ ბატონი დავით კვაჭაძის ზუსტად დიდი დამსახურებით და დიდი ღვაწლი ყვის, რომ ეს ეწყნარა და მშვიდად ჩაიარა ჩვენმა საპრეზიდენტო არჩევნებმა, ასევე მთელ კრივის სამყაროს მწვრთნელებს, დელეგატებს, რომლებიც წარმოდგენილები იყვნენ. დიდი მადლობა მინდა მოუხადო, იმიტომ რომ ესეთი წყნარდა მშვიდ გარემოში არადროს არ ჩატარებულა საქართველოს კრივის ფედერაციის არჩევნები, რაზეც სპორტის სამინისტრომ, ასევე ყველა ჩვენმა გულშემატკივარმა დააფიქსირა და აღნიშნეს, რომ ასე ვთქვათ, ეს იყო მთლიანად კრივის ფედერაციის გამარჯვება. და აქვე ვუთხრა ჩვენს რადიო მსმენელს, რომ ბატონი დავით კვაჭაძე რჩება ისევ თქვენს გუნდში, ის იქნება პირველი საპატიო ვიცე-პრეზიდენტი და ერთად იმუშავებთ აი ამ წარმატებისთვის, რაც მომავალ ოლიმპიურ თამაშებზე, თუნდაც ლიცენზიის მოპოვებით უნდა დაფიქსირდეს. კი ბატონო, ეს თავიდანვე ასე ვთქვათ, ჩემი და ბატონი დავითის ურთიერთობა იყო კარგი, მეგობრული. საქმის მიმართ ორივე ვიყავართ და ვიყავით ერთგულები და დაურჩებით ესე ბოლომდე, იმიტომ რომ ბატონი დავითის კიდევ ვიზახი დიდი დამსახურება დღესაც, თუნდაც ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში კარგი მოხდა კრივის ფედერაციაში, მთლიანად კრივის სამყაროში და ამის გაგრძელება აუცილებელია. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ერთად მუშაობას ერთობლივი ძალებით და ბატონი დავითი არის დღეს პირველი საპატიო ვიცე-პრეზიდენტი. მოდით ბატონ დავით, ნაკრებზეც თქვა, თქვენ ძალიან კარგად იცნობთ იმ თაობას, ვისაც შეიძლებოდა წელს რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშების საგზური მოეპოვებინა. ეს ახალგაზრდები შეაფასეთ და რა იყო ეს უმთავრესი პრობლემა, რამაც რიომდე ვეღარ წაგიყვანათ? ჩემს და სამწუხაროდ მე რა ვიცი, ყველა გულშემატკივარს დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი განს ასე ვთქვათ ტკივილი იყო ჩემთვის პირადად, როგორც ნაკრების უფროსი მწვრთნელის, რომ ვერ მოიპოვეთ ლიცენზია, მაგრამ ამის მიზეზები რა თქმა უნდა ბევრმა არ იცის. ჩვენთან შეგნით კრივში რა სიტუაცია იყო, რა მდგომარეობა იყო, როგორ დაგხვდა საერთოდ კრივის ფედერაცია და საქართველოს ნაკრების წევრები საერთოდ ასე ვთქვათ დაშლილები იყვნენ, ზოგი ვინც საქართველოში იყო უკვე საქართველოდან წასვლას და ასე ვთქვათ პროფესიონალურ კრივში აპირებდნენ გადასვლას, რამაც მთლიან ჯამში ეს ზიანი მიაყენა მთლიანად კრივის სამყაროს და საქართველოს ნაკრებს. ძალიან ბევრმა ნაკრების წევრმა და ძალიან ასე ვთქვათ ძლიერმა სპორტსმენებმა, მოკრივებმა უკვე ჩემწვრთნელობამდე სამწუხაროდ დაანებეს, მიატოვეს, წავიდნენ სხვა ქვეყნებში. მაგალითს გეტყვით ლევან გომიჩავა, რომელიც დღეს ამერიკაში პროფესიონალურ კრივში გამოდის და ძალიან წარმატებული და ერთ-ერთი წარმატებული სპორტსმენია, რომელსაც ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ყველა მწვრთნელთა საბჭოს აზრიც ეგიყო, რომ ზუსტად ამ სპორტსმენებს, ამ ბიჭებს, ამ მათმა მიიღოთ მონაწილეობა ამ შემდეგ 4 წლიან ციკლში და სამწუხაროდ ეს ბიჭები უკვე მე არ დამხვდნენ ნაკრებში.
ვინც დამხდნენ და ვინც იყვნენ, მაქსიმალურის მაქსიმალური გავაკეთეთ, იმიტომ რომ რაც შეგვიძლია ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში ყველა რესურსი ასე ვთქვათ ამოვწურეთ, თუმცა აქ ასე ვთქვათ ჩვენი დანაშაულიც არ იყო, იმიტომ რომ ჩვენმა ბიჭებმა ძალიან მაგრათი ბძოლეს, ვინც ყავდნენ მაგალითად 60 კილოში ოთარ ერანოსიანი, 91 კილოში ნიკოლოს ეხნიაშვილი და ასევე იაგო კიზირია, 79 კილოში გელა აბაშიძე, 75 კილოში ზალკო ჭატაძე, რომლებმაც თავისი მაქსიმუმი გააკეთეს, ბრძოლები ასე ვთქვათ არ წაუგიათ, თუმცა საჯების კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, არაობიექტური და არასწორი გადაწყვეტილებით ჩვენ აღმოჩნდით და დავრჩით ლიცენზიოთ. ბატონ დავით, ძალიან ხშირად მსმენია იგივე ბატონ დავითი, როდესაც იყო თქვა ჩვენი გადაცემის სტუმარი, არაერთხელ გვისაუბრია ამ საჯების ფაქტორის შესახებ. აი, ერთხელ და სამუდამოდ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქართველი მოკრივე არ დაისაჯოს საერთაშორისო რინგზე? მოგახსენებთ ეხლა მაგასაც და მაყურებელსაც ალბათ ასე ვთქვათ ინფორმაციას მივაზვით. ესე იგი, საჯებზე არის ესეთი მსოფლიო კრივის ფედერაციამ შეიმუშავა ესეთი სისტემა, ვარსკვლავები, ანუ საჯი უნდა იყოს მინიმუმ 3 ვარსკვლავიანი, რომელსაც შეეძლება საჯობა ევროპა, მსოფლიო და ასე ვთქვათ ოლიმპიურ თამაშებზე. ესაც არის ოღონდ დამოკიდებული თვითონ მსოფლიო კრივის ფედერაციაზე, ანუ თვითონ იძახებს მსაჯს და არა ჩვენი ნებაოდნი სურვილით მოხდება მსაჯის მივლინება. ეს მსაჯები ასე ვთქვათ თვითონ მსოფლიო კრივის ფედერაციას ყავდა კარგად დამუშავებული თავისივე მსაჯები და ამის მიხედვით ჰქონდათ გამოძახებები. ჩვენ ყავს ძალიან მაგარი მსაჯები, საერთაშორისო კატეგორიის ბატონი ზურაბტიბუა, მსაჯთა კოლეგიის თავმჯდომარე ბატონი ტარიელ გოგუჭური, რომლებიც არიან ამ მსაჯების სიაში, ასე ვთქვათ ვარსკვლავიანი მსაჯები, თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ ვერ მოხვდნენ და არ გამოიძახეს, თორემ ჩვენ უყოლოდ მსაჯი წარმომადგენელი ნამდვილად არ მოხდებოდა ჩვენს მიმართ ესეთი მოქცევა და ესეთი საქციელი. Ну, რა ვქნათ, ჩვენი მიზანი არის კიდევ და კიდევ ის, რომ გავძლიერდეთ მსაჯები, გადავამზადოთ, რამენაირად მოხვდეთ ზუსტად იმ მსაჯების სიაში, რასაც ქვია ეს წამყვანი, რომლებიც ხდებიან ამ მსოფლიო არენებზე, ევროპა, ოლიმპიადა, მსოფლიო ჩემპიონატი, და ვიმედოვნებთ, რომ შემდეგ ამ 4 წლიან ციკლში ჩვენი მსაჯებიც იქნებიან ჩართული. აი, რა უნდა იყოს აი ამ გადამზადების მთავარი ეტაპები? ალბათ რაღაც კრიტერიუმი ჩვენს ქვეყანაშიც უნდა განისაზღვროს, ხო? კი ბატონო, მაგასაც. თუმცა ხა როდესაც ჩვენ საუბრობთ ბატონ ზურაბტიბუაზე, მას აბსოლუტურად ყველა რანგის ტურნირზე აქვს მონაწილეობა როგორც მსაჯი მიღებული და მისი გადამზადება საკმაოდ რთული იქნება, მაგრამ მაინც აი იგივე ზურარას გააკეთებს, რომ ახალგაზრდები უფრო მეტად დაინტერესდნენ. კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ წელს მოვიწვიეთ, მივწერეთ ასე ვთქვათ წერილი მსოფლიო კრივის ფედერაციას, აიბასაც და ასევე ევროპის კრივის ფედერაციას, იაბასაც, რომ გვინდოდა საქართველოსში ჩაგვეტარებინა მსაჯების და ასევე მწვრთნელების სემინარია, სადაც უკვე ჩვენი მსაჯების და ასევე მწვრთნელები მიიღებდნენ ერთ ვარსკვლავს. ასევე მწვრთნელებშიც ეს ვარსკვლავებია, მინდა გითხრათ, ანუ მწვრთნელს, რომელსაც არ აქვს ეს ვარსკვლავი, ვერ მოხვდება რინგთან ახლოს და ვერ ასე ვთქვათ სპორტსმენს ვერ გაყვება რინგთან. არის ერთ ვარსკვლავიანი და არის მაქსიმუმი 3 ვარსკვლავი. 3 ვარსკვლავიანთან მიდის ერთი ვარსკვლავი, ასე ვთქვათ რინგთან, სპორტსმენთან და წელს ჩვენ ქონდა ამის მოთხოვნა მსოფლიო და ევროპის კრივის ფედერაციებთან, სამწუხაროდ წელს ძალიან გადატვირთული წელი იყო, იმით რომ იყო ოლიმპიადა, იყო ეს ოლიმპიური სალიცენზიო ტურნირები და ვერ მოხერხდა, ვერ მოავლინეს ამ წელიწადს და შეკვიდნენ, რომ 2017 წლის დასაწყისში აუცილებლად როგორც მწვრთნელების ასევე მსაჯების სემინარია ჩატარდება საქართველოში. აი, რას გააკეთებთ იმისთვის, რომ საერთაშორისო ფედერაციებთან ეს ურთიერთობები უფრო მეტად გაღრმავდეს? იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაგალითია, თქვათ იგივე არ ჩამოვთვლი და არ დავკონკრეტდები, მაგრამ ძალიან ბევრმა ფედერაციამ საერთაშორისო ურთიერთობების გაღრმავებით ძალიან დიდი გაკვეთილიც მიიღო და დღეს უკვე ერთ-ერთი საჩვენებელია ევროპაში. მოგახსენებთ, ეხლა ჩვენი პირველი ასე ვთქვათ მიზანი და ამოცანა ამისთვის იქნება საქართველოში ჩავატაროთ A-კლასის საერთაშორისო ტურნირი, საიდანაც იწყება ეს ყველაფერი. ხა მე თვითონ ამდენ 17-18 წელიწადში საქართველოს ნაკრების წევრი ვიყავი და არასდროს ამ ბოლო წლებში 90-იანი წლების მერე უკვე 90 წლიდან უკვე მერე საქართველოში არც ერთი საერთაშორისო ტურნირი არ ჩატარებულა, ასე ვთქვათ მაღალი დონის, არა მაქვს მე ახლა ლაპარაკი 23 ქვეყანაზე, რომლებსაც დღესაც ვატარებ და დღეს ახლა ამ წუთას ქუთაისში კაკაკი კაკაურიძის სომის ტურნირი იმართება, სადაც 6 ქვეყანა ყოს მოწვეული, მაგრამ უფრო სასახში, სადაც 15-16-17 ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას, არ ჩატარებულა უკვე 90-იანი წლების მერე. და ჩვენი პირველი ამოცანა ზუსტად ეგ უნდა იყოს, რომ ჩავატაროთ საქართველოში, დავიწყოთ
ესეთი დონის ტურნირების ჩატარება, რადგან ამ ტურნირებზე ჩამოდიან ზუსტად ის ქვეყნები და ჩამოვლენ ის ქვეყნები, რომლის ქვეყნების ლიდერებიც არიან მსოფლიო და ევროპის კრივის ფედერაციის მართველები. ეს ურთიერთობა უნდა დაიწყოს აქედან. და პლუს ამას, ჩვენ თვითონ, ჩვენი კრივის ფედერაცია, მეც პირადად და ჩვენი ვიცე-პრეზიდენტები, კარგად იცით, ბატონი დავითის თვითონ კვაჭაძე, შალვა გოგოლაძე, ასევე მამუკა წიკლაური, ჩართულები იქნებიან და გააქტიურებულები იმით, რომ საერთაშორისო კრივის ფედერაციებთან რაც შეიძლება მჭიდრო და კარგი ურთიერთობები ქონდეს. ბოლო პერიოდში ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები მოგვარებულია. თქვენ როგორ თვლით, რა იქნება საერთაშორისო ფედერაციისთვის მთავარი კრიტერიუმი, რომ საქართველოს ამ შეჯიბრის მასპინძლობა მიანიჭოს? ჩვენ ამ შეჯიბრისთვის დღესაც მზად ვართ. ჩვენ ყავს ესეთი კარგი საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მეგობრები, რომლებიც არიან ევროპის და მსოფლიო კრივის ფედერაციის წარმომადგენლები. ერთ-ერთს დავასახელებ, ბატონი ოთარ რაგიმოვი, რომელიც საქართველოდან არის, ასე ვთქვათ, წასული და დღეს მზადდება ისრაელში. ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს საქართველოს კრივს და მთლიანად კრივის ფედერაციას და თუნდაც წელს ჩვენ გვინდოდა ვაპირებდით ოქტომბრის დასაწყისში ბატონი დავით კვაჭაძის ტურნირის ჩატარებას, საერთაშორისო ტურნირის, სადღაც 17 ქვეყნამდე გვინდოდა რომ მოგვეწვია, თუმცა პატარ-პატარა მიზეზების გამო დაემთხვა ეს ჩვენი არჩევნები. მე უკვე წლის ბოლო არის, ოლიმპიადის შემდგომ, კარგად ისეთ ეს ბიუჯეტი თითქმის ყველა ქვეყანას ამოწურული ჰქონდა, ამიტომ ჩვენ გადავიტანეთ 2017 წელს ეს ტურნირი და ფიქრობთ, რომ ეს ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება გადადგმული, საიდანაც უკვე ჩვენ ამ ურთიერთობებს გავარღვევით. აი, როგორ თვლით, ბატონ დავით, ძალიან დიდია, ვთქვათ, სხვაობა ქართველ ახალგაზრდასა და თუნდაც ევროპელ მოზარდ შორის, რომელიც იბრძვის, ვთქვათ, წარმატებისთვის, თუნდაც აი ამ პრობლემებისა გამო, რომელზეც საუბრობდით? არა, ახლა მეკითხეთ, დონით, კრივის დონით და ჩვენი სპორტსმენები ევროპელ სპორტსმენებთან და თუნდაც აზიელ სპორტსმენებთან არაფრით არ ჩამოუვარდებიან, იმიტომ რომ გეტყვით, რომ წელს ჩვენ სამი ევროპის ჩემპიონი ყავს ახალგაზრდებში, ასევე ჭაბუკებში და მოსწავლეებში ყავს ევროპის ფინალისტები, პრიზიორები და ახალგაზრდების ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ დავიკავეთ გუნდური მეორე ადგილი. ანუ პირველი ადგილი აიღო რუსეთმა და მეორე ადგილი ავიღეთ ჩვენ საქართველომ. ეს ერთ-ერთი წარმატება და დიდი წარმატება იყო ჩვენთვის. არანაირად არ ჩამოუვარდებით დონით, აქ უბრალოდ არის კიდევ ერთხელ ქვეყანა, რომელიც არის მასშტაბურად უფრო დიდი, ასე ვთქვათ, გვერევიან ამ სიდიდეთი. დანარჩენი ჩვენი სპორტსმენები, მოკრივეები, პირველ რიგში რაც აქვთ, ეს არის ვაჟკაცობა, ეს არის ის მებრძოლის სული, რითაც გადიან და ამტკიცებენ და იმარჯვებენ და აქვთ ეს წარმატებები. ისეთივე პოპულარულია დღეს კრივი, როგორც თუნდაც თქვენი მოზარდობის დროს? მე გეტყვით, უფრო პოპულარულია, იმიტომ რომ ჩემი დრო ცოტა სამწუხარო ცუდი დრო დაემთხვა ჩვენი დრო, ეს რომ თუმცა იყო ვარსკვლავების თაობა, აი თქვენი დრო, როდესაც თქვენ უკვე გამოჩნდით ასპარესზე. ჩემ თაობას და ჩვენი თაობა ვერ დავარქმევ ვარსკვლავის, მაგრამ ჩვენი წინა თაობა, რომლებიც გიორგი კანდელაკი, კობა გოგოლაძე, რა ვიცი, ძალიან ბევრი ისეთი სპორტსმენი, თუნდაც გადაცული უკვე კაკაკი კაკაურიძე, თენგიზ მესხაძე, მაგრამ იცით რა, აი თქვენი თაობაც იყო ის თაობა, რომელსაც ოდნავი ხელშეწყობა რომ ქონოდა, შეიძლება მათზე დიდი შედეგი ქონოდა და აი ამ ვარსკვლავურ თაობას გულისხმობთ. თენგიზ მესხაძის მწვრთნელობის დროს, როცა ბატონი თენგიზ მესხაძე იყო საქართველოს ნაკრების მწვრთნელი, ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე არაერთხელ მოიპოვეთ მედლები, ევროპის ფინალისტი, პრიზიორი და საკმაოდ წარმატებულები ვიყავით, მაგრამ ეს დღევანდელი დრო, ასე ვთქვათ, და ხელშეწყობა რო ქონოდა ჩვენ დროს და ჩვენ ნაკრებს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი წარმატება და უფრო მეტი შედეგი იქნებოდა. ანუ დღეს უფრო პოპულარულია მოზარდებში? კი ბატონო, დღეს უფრო პოპულარულია როგორც მამაკაცებში, ასევე გოგონებში. ჩვენ ყავს გოგონები? კი ბატონო, ყავს. და ვინ არიან ისინი და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? გოგონები ჩვენ დღეს ყავს ახალგაზრდები, ჯერჯერობით უფროსებში ვერ გამოვდივართ და არ გამოვდივართ, თუმცა ყავდა ერთ-ერთი წარმომადგენელი სულ რამოდენიმე წლის წინ მსოფლიო ჩემპიონატზე, ნუ სამწუხაროდ დამარცხდა, მაგრამ დღეს ძალიან, ასე ვთქვათ, კაი თაობა მოგდის გოგონების. ეს არ არის მასშტაბური და ძალიან ბევრი, მაგრამ რაც არიან, ამ დაახლოებით 20-25 გოგონა არის მთლიანად საქართველოს მასშტაბით, რომლებიც ძალიან კარგად არიან, ძალიან მაგრათ ვარჯიშობენ, მონდომებულები არიან და ჩვენს ფედერაცია ხელს უწყობს
ყველანაირად რომ ამ გოგონებმა მიაღწიონ სასურველ წარმატებას. ეს მოდით უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელს და მათთვის რომ იყოს გასაგები, ეს საერთაშორისო ფედერაციის მოთხოვნაა რომ ვაჟთა კრივის პარალელურად გოგონათა კრივიც განვითარდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ფედერაციაში უკვე ეს მოთხოვნაა რომ განვითარდეს ორივე, კი ბატონო. ოლიმპიადაზეც სამი წონით კატეგორიაში გოგონები იყვნენ წარმოდგენილები და საერთაშორისო კრივის ფედერაციამ ჩვეულებრივად აღიარა როგორც მამაკაცების ოლიმპიური მედალი მსოფლიო და ევროპის, ასევე გოგონების. ამიტომ არანაირი ეს არ არის ამ გოგონებსა და ბიჭებს შორის ჩვეულებრივად მედალი ითვლება მედლად და გოგონების მოთხოვნაც ევროპის და მსოფლიო კრივის ფედერაციამ ყველა ქვეყანას დაუყენა, რომ აუცილებელია ყველა რესურსი უნდა გამოიყენონ იმისთვის, რომ გოგონები იყვნენ ჩართულები კრივში. ჩვენთან თქვათ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და ვინ იყო გოგონათა კრივის განვითარების ფუძემდებელი, თუ შეიძლება თქვათ? კი ბატონო, ჩვენთან დღესაც ცოტა გვიჭირს ამ მხრივ, იმიტომ რომ ცოტა ესე თქვა ძნელია, თუმცა სამოყვარულო დონეზე ძალიან ბევრი გოგონა ვარჯიშობს და ძალიან ბევრი გოგონა დადის დღესაც დარბაზებში, მაგრამ აი ესე პროფესიონალურად მიდგომა ცოტა უჭირთ, მაგრამ აი უფრო პატარა თაობა 14-15-16 წლის გოგონები არიან ჩართულები აქტიურად და ვარჯიშობენ, ასე ვთქვათ, ემზადებიან უკვე ევროპის ჩემპიონატისთვის. ძირითადად ვიცით, რომ კრივი მაინც ეს რეგიონის სპორტის სახეობა, სად არის აი ყველაზე ძალიან პოპულარული და თუნდაც აი რაოდენობის თვალსაზრისით რეკორდული მაჩვენებელი. კი ბატონო, თქვენ იცით, რომ კრივი ყველაზე ასე ვთქვათ წარმატებული და პოპულარული იყო ფოთში და დარჩა თავისთავად ფოთში, თუმცა როგორც ყველა ასე ვთქვათ მას აქვს ჩავარდნები, ფოთსაც აქვს პატარა ჩავარდნა, იმიტომ რომ თლიანად საქართველოს კრივს ჰქონდა რაღაც ასაკობრივი თაობათაც არ მოხდა სწორად და ასე ვთქვათ ჩავარდნა, თუმცა დღესდღეობით მაინც ლიდერობს თბილისი, შემდეგ უკვე ქუთაისი და გორი, ფოთი მოდიან. თავარი რაც არის და ჩვენი აი ეს ასე ვთქვათ იმედი რაც არის ის, რომ თუნდაც იმ ფოთიდან, გორიდან, ქუთაისიდან, ასევე თბილისი, კახეთი, ჭიათურას წელს ორი ევროპის მედალი აქვს, ვერცხლი და ბრინჯაო, ასევე ახალციხეში იყო ვთქვათ, ახალციხე, კი ბატონო, თეთრი წყარო, ძალიან მაგარი თაობა მოდის და უკვე იმის იმედი გვაქვს, რომ ყველა რაიონი, ყველა რეგიონი თბილისის დედაქალაქთან ერთად წინ წამოიწევა. რას გააკეთებთ როგორც პრეზიდენტი, რომ ეს თაობა არ დაიკარგოს? ჩემი ასე ვთქვათ ჩვენ სამუშაო პროცესში მთელ ასე ფედერაციასთან, თვალთა საბჭოსთან, გამგეობასთან ერთად გვექნება ძალიან ბევრი საკითხი განსახილველი, თუმცა პირველი არის შიდა პირველობების გაძლიერება, საჯების და მწვრთნელების გადამზადება. ეს არის აუცილებელი პირობა, იმიტომ რომ შეიძლება დარბაზები, კლუბები ძალიან ბევრი გახსნათ, მაგრამ მწვრთნელები არის საჭირო, რომლებიც დასაქმდებიან და იმუშავებენ სწორი მიმართულებით და გაზრდიან ბავშვებს სწორად. ეს არის დღესდღეობით ჩვენი პირველი ასე ვთქვათ ამოცანა, რა თქმა უნდა ერთ-ერთი, მაგრამ აუცილებელი ყველაზე. არის დღეს რაოდენობრივად საკმარისი მწვრთნელი, ბატონ დავით? კი ბატონო, დღეს ყავს ჩვენ მწვრთნელები, თუნდაც დედაქალაქში დღეს ძალიან ბევრი მწვრთნელი მუშაობს. მე არ შემიძლია რომ მადლობა არ მოუხადო ქალაქის სპორტის სამსახურს, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარა, თუნდაც ყველა მწვრთნელი რომელიც მუშაობს, ყველა იღებს ასე ვთქვათ დახმარება, ანუ ხელფასი და ჩართულები არიან. დღესდღეობით თბილისში დედაქალაქში 32 მწვრთნელი იღებს ხელფას და ეს 32 მწვრთნელი, ეს ვინც ხელფას იღებს პლუს მაგას ახალბედები, რომლებიც ეხლა შემოვიდნენ, ეხლა ჩაერთვნენ, დღეს თბილისში დაახლოებით 12 კრივის დარბაზი მუშაობს. ბატონ დავით, პირველი მსვანელი გველოდება, მოდით მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო, ბატონ დავით, მოგესალმებით. აი მე მაინტერესებს ბატონ დავით, აი მე გისმენთ ახლა. აი თუ შეიძლება რომ ეს ღვა მიჩავა თორსები, ხო? არ შეიძლება საქართველოს ნაკრებში გამოდის. თქვენ ამბობთ, რომ პროფესიონალებში არის, მაგრამ ყველა სპორტსმენი პროფესიონალები არის ახლა. და ერთი და მეორე კითხვა. აი გორგასვიდან ყადაზე შემდეგ აი კანდელაკი, ხო? თუ არის ვინმე ისეთი, რომ აი თითქმის ამ კითხვას ვერ უპასუხეთ, მაგრამ რაღაც მინდა რომ გამოჩნდეს ასეთი ვინმე ისეთი მოკლე, რომელიც საქართველოს ასახელებს და ისა მესამე კითხვა კიდე გოგოლაძესთან დაკავშირებით, თუ გამოდის კიდე.
გასაგებია, დიდი მადლობა, ბძანეთ. მისა ბატონ დავით, ბძანეთ. კი ბატონო. მაგისტრის მეკითხეთ რომ ესე იგი პროფესიონალი და სამოყვარულო-კრივი განსხვავდება იმით, რომ წელს მსოფლიო-კრივის ფედერაცია, სამოყვარულო-კრივის ფედერაციას ჰქონდა სურვილი, რომ პროფესიონალი მოკრივეები ყოფილიყვნენ ჩართული სამოყვარულო-კრივში და ასევე ოლიმპიადაზე ჰქონოდათ მათ უფლება და საშუალება მონაწილეობის. თუმცა მსოფლიო-კრივის ფედერაციის პრეზიდენტმა, შემდეგ პროფესიონალ-კრივის ფედერაციის პრეზიდენტმა ყველა პროფესიონალს, ასე ვთქვათ, გამოუცხადა და აუკრძალა, თუ თქვენ პროფესიონალები მიიღებთ ამ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას, თქვენ შემდგომ ვეღარ შეძლებთ მონაწილეობას პროფესიონალურ კრივში. ამიტომ ეს შეზღუდვა ყოველთვის, რაც კრივი არსებობს, იმის მერე მოდის, პროფესიონალებს არ აქვთ უფლება გამოვიდნენ სამოყვარულო კრივში. აქ ძალიან დიდი განსხვავებებია სამოყვარულო კრივსა და პროფესიონალურ კრივს შორის. ეხლა ამის დეტალებზე მე მგონი აქ ვერ მოგიყვებით, მაგრამ აი ესეთი, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა აქვს დღეს სამოყვარულო კრივში. თუმცა თქვენ თვლით, რომ ეს სამართლიანია? სამართლიანია, იმიტომ რომ პროფესიონალებში სულ სხვა დონით და სულ სხვა, ასე ვთქვათ, დატვირთვები მიდის, მზადება მიდის, ანუ იქ სხვა მიზნებია უფრო კონკრეტულად. ერთ ბრძოლაზე ენწყობა იქ სპორტსმენი და არა 3-4 სხვადასხვანაირ მოწინააღმდეგეზე და ამაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სპორტსმენისთვის. მე ასევე გეტყვით, რომ სამოყვარულო კრივმა თავისივე პროფესიონალური ლიგები შექმნა, ეს არის VSB და APB, სადაც სამოყვარულო კრივის სპორტსმენებს შეუძლიათ ამ კლუბებში, ამ ვსბ-ში და იპბ-ში მიიღონ მონაწილეობა. აქ უკვე თანხებზეც არის ლაპარაკი, სადაც ინტერესი აქვს თვითონ სპორტსმენსაც, მაგრამ თვითონ ამ პროფესიონალებს მსოფლიო კრივის ფედერაციის ის დაქვემდებარებაში, რომელი პროფესიონალიც ბოქსოვს, უფლება არ აქვს მიიღოს მონაწილეობა სამოყვარულო კრივში. ეს თქვენ პირველ კითხვას, ასე ვთქვათ, გავიჩით პასუხი, რაც შეეხება. იგივე ვთქვათ, არის ის ახალგაზრდა, ვინც შეძლებს, რომ ბატონი დავითის, გიორგი კანდელაკის და ეს წარმატებები გააგრძელოს. ბატონო, მე გეტყვით, რომ თუნდაც ჩემი თაობის, ჩემი ჩვენი მეგობარი, მსოფლიო პრიზიორი კობა ფხაკაძე, რომელიც 2011 წელს გახდა იტალიაში, 2009 წელს იტალიაში, მილანში სამწუხაროდ ჩემპიონობა და ოქროს მედალი ვერ მოიპოვეთ, მაგრამ დღეს ნამდვილად მოდის თაობა. რავიც, ახლა არ შემიძლია ყველა დავასახელო, მაგრამ გეტყვით რამოდენიმეს. ეს არის ორგზის უკვე ევროპის პრიზიორი და წელს ევროპის ჩემპიონი ესკერხან მადიევი, რომელიც არის 64 კილოგრამში და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უძლიერესი სპორტსმენია ახალგაზრდებიდან მოდის. ასევე ნიკოლოზ ბეგაძე ევროპის ჩემპიონი, ასევე ოთარ ნავერიანი ევროპის ფინალისტი, გიორგი ჭიღლაძე ევროპის პრიზიორი და აი ეს უკვე იმის გვაძლევს იმისას, რომ ეს ახალგაზრდა თაობა, რომლებიც უკვე მომავალი წლიდან ჩაერთვებიან უფრო სასახში, საკმაო წარმატებებს და შედეგს მიაღწევენ. იმიტომ რომ მოგიხსენებათ, ოლიმპიადის მერე უფროსი თაობის სპორტსმენები ხშირ შემთხვევაში გადადიან ან პროფესიონალებში, ან უკვე ანებებენ თავს. ამიტომ ეხლა თაობათა ცვლა თვითონ მსოფლიო კრივის მასშტაბით იქნება ყველა ქვეყანაში და ჩვენი ახალგაზრდა სპორტსმენებიც აქტიურად ჩაერთვებიან და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და ყველა პირობას შევქმნით, რომ ჩვენ ახალგაზრდა სპორტსმენებმა თავის მაქსიმალური გააკეთონ. რაც შეეხება კობა გოგოლაძეს? ბატონი კობა არის ჩვენი, ასე ვთქვათ, უფროსი მეგობარი და ერთ-ერთი ის სპორტსმენი, რომლის, ასე ვთქვათ, მაგალითზეც ვიზრდებოდით და ძალიან კარგი ადამიანი და ჩამობზანებული არის ბატონი კობას დღეს საქართველოშია, თუმცა მქონდა საუბარი ბატონ კობასთან. მოგიხსენებათ, იგი გამოდიოდა ბოლოს ამერიკაში პროფესიონალურ კრივში, თუმცა დღეს უკვე იგი აღარ არის აქტიურად კრივში ჩართული და თავის, ასე ვთქვათ, პატარა სამსახური ბიზნესი აქვს ამერიკაში. ამიტომ ის საქართველოში არც აქტიურ კრივშია და, ასე ვთქვათ, საქართველოში ჩამოსვლასაც ჯერჯერობით თავს იკავებს. გასაგებია. და ისევ დაუბრუნდეთ, თქვათ, სამოყვარულო კრივს, რას საკმაოდ რთულია, რომ თქვათ, სპონსორი მოვიდეს და თუნდაც საკლუბო სისტემა განვითარდეს ჩვენთან, რომ რაღაც დაინტერესება და ფინანსური წახალისება ამოზარდებსაც ქონდეთ? სპონსორებთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, რთული და გვიჭირს ამ მხრივ ჩვენ. რავიც, წლებამდელი წელი, ასე ვთქვათ, უკვე სოკარი სპონსორებიდან, ეს არ იყო თანხებთან, მაგრამ რაც იყო მაგაზეც მადლობლები ვარ, თუმცა ესაც შეგვიწყვიტეს, იმიტომ რომ თვითონაც ალბათ გარკვეული რაღაც პრობლემები აქვთ. სპონსორებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ჩვენ ძალიან შეზღუდულები ვქვია, რა ვიცი, პრობლემა გვაქვს, თუმცა ამ საკითხთან და ამ მიმართულებით
ჩვენი ვიცე-პრეზიდენტი ბატონი მამუკაძე კლაური არის აქტიურად ჩართული და ყველაფერს ცდილობენ და ყველაფერს აკეთებენ იმით, რომ მოიძიონ სპონსორები. რაც შეეხება კლუბს და საკლუბო სისტემას, ჩვენ წელს უკვე 2017 წელს უკვე საკლუბო სისტემა ასე ვთქვათ ჩამოვაყალიბებთ და აუცილებლად გვექნება ეს კლუბური შეჯიბრებები, რაშიც თვითონ სპორტის სამინისტრო აქტიურად იქნება ჩართული და მაქსიმალურად გურჩი დაგვიდგებიან და დაგვეხმარებიან. აი, თუნდაც ვიდრე სპონსორი მოვა, თუ გაქვთ მოლაპარაკება იგივე სამინისტროს მესვეურებთან, ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლებთან, რომ რაღაც ფინანსები მეტნაკლებად ჩაიდოს და სპონსორის ინტერესიც გაჩნდეს, მათ დაინახონ ამ ახალგაზრდების შესაძლებლობები. კი ბატონო, მე იგივენაირად არ შემეძლია, მადლობა არ მოუხადო სპორტის სამინისტროს, ასევე ოლიმპიურ კომიტეტს, იმიტომ რომ მართლა ასე ვთქვათ არაფერი არ დაკვლებია ჩვენ ამ ორი სამსახურიდან, ყველანაირად გვერდში გვიდგანან და დღესაც თუნდაც ამ საკლუბო სისტემასთან დაკავშირებით სპორტის სამინისტრო არის აქტიურად ჩართული და გუშინ წინ ჩვენ ასე ვთქვათ არჩევნებზე მინისტრის მოადგილე ბატონი შალვა გოგულაძე ბრძანდებოდა, სადაც თვითონაც ასევე სიტყვით გამოვიდა და დელეგატებს მთლიანად კრივი სამყაროს გააცნო და უთხრა, რომ ამ კლუბურ შეჯიბრებებში სპორტის სამინისტრო მიიღეს მონაწილეობას და მაქსიმალურ დახმარებას გაგვიწევს კრივის ფედერაციას. აი ბატონ დავით, როგორ ფიქრობთ, იგივე ამ ფინანსებმა ერთგვარად პეცი ხომ არ დაუკარგა თანამედროვე კრივს, იმიტომ რომ ფაქტურად ყველა ბრძოლა ფულზეა გათვლილი? საერთაშორისო არენაზე სამწუხაროდ ამ თემაზე არ მინდოდა ლაპარაკი, მაგრამ არც დღეს ეხა ბერსაც არ ვიტყვი, მაგრამ სამწუხაროდ ესეა ფინანსები. საბოლოო ჯამში თუ გადავხედავთ ჩვენ დღეს რომელ ქვეყნებში იმართება ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატები, უკვე არავის არ გაუჭირდება იქიდან დასკვნად, ტარდება ისეთ ქვეყნებში, სადაც ასე ვთქვათ არის ძლიერი სახელმწიფო და დიდი ფული. სამწუხაროდ ესეა, მაგრამ თუნდაც ის საპრიზო ფონდებიც საკმაოდ დიდია უკვე ვთქვათ, ხო, თანამედროვე კრივისთვის, რომელიც ამა თუ იმ შეჯიბრზე არის დაწესებული. საერთაშორისო კრივის ფედერაცია საპრიზო ფონდს არ გამოყოფს არცერთ ჩემპიონატზე. საპრიზო ფონდს გამოყოფს მარტო ქვეყანა ევროპის, მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონატზე. ამიტომ ანუ ეს მოკრივებს ასე ვთქვათ, ეს წახალისება არ აგვაქვს, რომ როცა ა კლასის თუნდაც ახლა ჩვენ უკრაინაში ვიყავით კლიჩკოს ტურნირზე, სადაც აგერ გითხარით ეს კერხან მადივი გაგვიხდა ჩემპიონი, 4 ბრძოლა მოიგო ა კლასის ტურნირზე და საპრიზო ფონდი იყო ძალიან მინიმალური, ესაც კლიჩკოს ფონდმა გამოყო. თორე როგორც ესეთი ჩვენთან კრივში ა კლასის საერთაშორისო ტურნირებზე, ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებზე, იგივე ოლიმპიადაზე საპრიზო ფონდი არ არის. თუმცა მე ვგულისხმობ აი იმ ქვეყნებს, რომლის წარმომადგენელიც ხდება გამარჯვებული, ხო, თუნდაც ეს ბობოლა საკრივო ქვეყნები, იქ იმდენად დიდია იმ სპორტსმენის დაინტერესება და წახალისება, რომ მის ფონზე უკვე ჩვენი წარმომადგენელი ძალიან დაჩაგრულია. კი ბატონო, ეხლა უზბეკეთმა იცით რაც ქნა, აგერ 5-4 ჩემპიონი იყვნენ ოლიმპიადიდან და მთლიან ჯამში 7 მედალი აიღეს, რაც ასე ვთქვათ სასწაული მოახდინეს, მაგრამ უზბეკეთმა ძალიან დიდი ფული და ძალიან დიდი ენერგია და ძალიან დიდი მონდომება მაგათი ჩადებული, მთელი ქვეყანა ასე ვთქვათ სისტემა მუშაობდა იმისთვის, რომ ეს შედეგი დაედოთ და გააკეთეს კიდევაც. ფული ალბათ როგორც ყველა სპორტში, ასევე კრივში ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა და ასევე კიდევ არის ასე ვთქვათ ამ საჯების, საერთაშორისო კრივის ფედერაციების პრეზიდენტების, ვიცე-პრეზიდენტების, წარმომადგენლების ურთიერთობებზე ეს შედეგი კიდე დამოკიდებულია. აი, საკმაოდ რთულია ჩვენს რეალობაში, რომ რომელიმე ჩვენი ქართველი თუნდაც მომავალ ოლიმპიურ თამაშებზე ჩემპიონი გახდეს. მე გეტყვით, ახლა თქვენ კარგად იცით, რომ სულ რამოდენიმე წლის წინ იყო 12 წონითი კატეგორია, შემდეგ უკვე ჩამოიყვანეს და 10 წონითი კატეგორია გააკეთეს და ასევე დაამატეს 3 წონითი კატეგორია გოგონები და ახლა დღეს სიტყვაზე ვამბობ, მიდის განხილვა საკითხის, რომ უნდათ კიდევ 2 წონის ამოღება, ეს არის 49 კილო და 91 კილო, ანუ კრივი წონით კატეგორიები დაიწყება 52 კილოდან და 81 კილოს შემდეგ უკვე იქნება მძიმე წონა, რაც ალბათ კიდევ უფრო გაართულებს მთლიანად კრივში ლიცენზიების მოპოვებას. ანუ უმცირდებათ ლიცენზიები მამაკაცებს და გადადის ეს 2 წონით კატეგორია, ამატება გოგონებს, რაზეც ძალიან დიდი დავა მიდის დღეს მთლიანად მსოფლიო კრივის ფედერაციაში. ნუ ახლა მაგასაც მოკლედ მოგახსენეთ, რომ ძალიან ბევრი თანამშრომელი გაანთავისუფლეს, ძალიან ბევრი მსაჯი და ის მსაჯები ზუსტად, რომლებმაც ჩვენ დაგვჩაგრეს და წაგება მოგცეს იმ სალიცენზიო ტურნირებზე, ყველას დისკვალიფიკაცია მიცეს აბსოლუტურად, რომელიც შემეძლია
შეგიძლიათ აგიტოთ და განახოთ ზუსტად ის ირლანდიელი და ასევე კიდე საჯები, რომლებმაც ეს ჩვენ მიმართ ძალიან ცუდად მოიხსნიან, დისკვალიფიკაცია მიიღეს, ძალიან დიდი ცვლილება მიდის მთლიანად მსოფლიო კრივის ფედერაციაში, არ არის გამორიცხულება მთლიანად კრივის ფედერაციის პრეზიდენტის მსოფლიოსი საკითხი დადგეს და გადაყენება ან ვადამდელი არჩევნები დაინიშნოს, იმიტომ რომ მთლიანად კრივის სამყარო მსოფლიოსი ძალიან უკმაყოფილოა ამ გადაწყვეტილებებით, რაც ხდება დღეს მსოფლიო კრივში და ძნელია, რა თქმა უნდა ძნელია, მაგრამ დღეს ჩვენ გვყავს ის მოკრივეები და ისეთი მოკრივეები, რომლებსაც შანსს ვერ ვიტყვი, აქვთ უბრალოდ ჩვეულებრივად იმის საშუალება, რომ მოიპოვონ ლიცენზია. როგორც ჩემ შემთხვევაში ბაქოში გამართულ სალიცენზიო ტურნირზე უთარერანოსიანი მეორე ბრძოლაში კატარელთან, აშკარა უპირატესობით აქ არ იყო იმაზე, რომ 2-1 მოიგო და აქ არ იყო, რომ რაღაც 2 ქულით მოიგო და 1 ქულით მოიგო. თვითონ აგი შემიძლია ახლა ვიგანახოთ, მსოფლიო კრივის ფედერაციის საიტზე დაიდო, რომ მოიგო უთარერანოსიანმა. ოფიციალური ქულებით ტაბლოზე გამოქვეყნა, რომ მოიგო უთარერანოსიანმა და აუწიეს ხელი მოწინააღმდეგეს ამ კატარელს. Ну, იცით, რომ არც გასაჩივრება ხდება ჩვენთან, არც პროტესტი იწერება, არანაირი ფორმა არ არსებობს იმის, რომ მე თავი დავიცვა წუთნელმა და ქვეყანამ და სპორტსმენმა. და თან ყველაზე დიდი უბედურება მოხდა კიდევ ის, რომ პირველი რაუნდი რომ დამთავრდა და ჩვენმა სპორტსმენმა ძალიან მაგრად მოუგო პირველივე რაუნდში, გვერდიდან მსაჯი, რომელიც უბრალოდ ძირს და ქულებს წერს, რინგზე რეფერის ანიშნებს, რომ გააფრთხილეო, რაც მეც და სპორტსმენმაც დავინახეთ. ახლა წარმოიდგინეთ, რა დონეზე არის ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, დაბინძურებული. და ნუ უკვე წმენაც გეკარგება, იმედი გეკარგება, როცა მსაჯი ესე გექცევა. მოხდა ისაც, მოხდა წაგურთეს ბრძოლა. ჩვეულებრივად აი ეს ადგენდა შეგვიცვალეს ბრძოლა. აი ამას საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ ბოლო მოიღება, იმიტომ რომ სოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყანა უკვე ამის წინააღმდეგ არის, რაც დღეს ხდება კრივში. და ძალიან ბევრი ჩვენი ქართველი წარმომადგენელი არის, თქვა, სხვადასხვა საერთაშორისო ფედერაციის მუშაობაში აქტიურად ჩართული, სხვადასხვა კომისიის წევრი. აი ამ თვალსაზრისითაც თუ გეგმავთ, რომ დაუახლოვდეთ ევროპულ და საერთაშორისო ფედერაციებს და თუნდაც თქვენი წინადადებები და მოსაზრებები გაიტანოთ ამა თუ იმ სხდომაზე განსახილველად. ჩვენ წელს ბოლოს არის აღმასკომის ხდომა ევროპის კრივის ფედერაციის, სადაც აუცილებლად ჩავალთ და მივიღეთ მონაწილეობას და იმ ქვეყნებთან ერთად, რომელთნის, ასე ვთქვათ, ჩვენ ვითანამშრომლებ და ჩვენი აზრები ემთხვევა და ჩვენი მიზანი იქნება ის, რომ არა საქართველოს სპორტსმენის გამარჯვება და არა რომელიმე კონკრეტული პიროვნების გამარჯვება, მთლიანად კრივში იყოს სისუფთავე, სიმართლე, სწორი გადაწყვეტილებები. ვეცდებით, რომ ჩვენ ჩვენი აზრი მაქსიმალურად დავაფიქსიროთ და გავიტანოთ და მივიტანოთ იქამდე, საიდანაც. ასევე მინდა გითხრათ, რომ ოლიმპიური კომიტეტი ჩვენი საქართველოსი ვითანამშრომლე ძალიან მჭიდროდ და ასევე დიდი გავლენა და როლი ექნება ოლიმპიურ კომიტეტს, მსოფლიო ოლიმპიურ კომიტეტთან, ასე ვთქვათ, თანამშრომლობაში. აი ბატონ დავით, როგორ თვლით, რატომ გახდა თქვათ ესეთი ბინძური კრივი? ერთგვარი, როგორც ექსპერტის რანგში, ერთგვარი ანალიზი რომ გაუკეთოთ. ეს ყველაფერი შეცვალა და წამოვიდა, ასე ვთქვათ, ამ ისეთი ქვეყნებიდან, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი ჩავარდნები. მე ხარ მინდა, ასე ვთქვათ, ცოტა ისე გამომივიდე, ძალიან ფრთმა ქვეყანამ ფული ჩადო, მაგრამ გამოიყენა ეს ყველაფერი ცუდად. კი, გასაგებია, მე შეიძლება დღესაც ჩამოვიყვანო მე კუბელი სპორტსმენი, რომელიც გარკვეულ წარმატებებს მიაღწევს საქართველოს სახელით, მაგრამ მე დღეს შეიძლება არ მქონდეს იმის საშუალება, რომ მე ამ კუბელ სპორტსმენს, სპორტსმენი ერთია, პლუს მე როგორც ხელმძღვანელმა ავდგედა ამ კუბელ სპორტსმენზე გავაკეთო სტავკა, ესე რომ ვთქვათ, რაღაც თანხები გადავდო და დაუგეგმო ამას უკვე მე ევროპის ჩემპიონობა, მსოფლიო პრიზიორობა და შემდეგ უკვე ოლიმპიადაზე წარმატება, იმიტომ რომ ჩვენ ამის სახსრები და ამის საშუალება არ გვექნება. ნუ აქ ახლა ყველა შემთხვევაში ეს ფულზე არ იყიდება, ყველა ბრძოლაზე არ არის აქ ლაპარაკი და ყველა სპორტსმენზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ესე ხდება, ამიტომ აი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს საკითხის ერთ-ერთი დრენჯამში პრობლემურია. ძალიან ბევრი ქართველი არის წასული, თქვა, სხვადასხვა ქვეყანაში. თუ გეგმავთ და გაქვთ მონახაზი, რომ რამდენიმე მათგანის დაბრუნების შესაძლებლობა თუ კი მოგეცემათ, რას გადაწყვეტთ? ჩვენ და სამწუხაროდ, როცა მე ნაკლების ტრენერად მოვედი, ზუსტად დაგისახელებ: ჟვანი აკახა, კობა ფხაკაძე, ლევან გვამიჩავა, იაგო კილაძე, ბექა ლობჟანიძე, ნიკა იზორია,
ესენი არიან ასე ვთქვათ ჩემი თაობის ვარსკვლავები ჩვენ ერთად ვიყავით ნაკრებში და კონსტანტინე კუპატაძე რომელიც ორგზის ოლიმპიური მონაწილეა ნიკაიზურია უკაცრავად ორგზის ოლიმპიური მონაწილეა კონსტანტინე კუპატაძე ორგზის ევროპის ფინალისტი პრიზიორი კუბა ფხაკაძე მსოფლიო პრიზიორი მოხდა ესე ჩვენ და სამწუხაროდ რომ ჩემამდე ჩემ წვრილობამდე ამ ბიჭებს ნავიცი ასე ვთქვათ ხელი შეუწყეს თუ არ შეუწყეს თავი დაანებს და წავიდნენ საქართველოსთან და აღარ არიან დღეს და თუ ვინც არის საქართველოსში ფეხბურთელობჟანიძე იზორია ყველა დღეს უკვე ნაკრებში არიან წვრილებად მუშაობენ და ჩვენ გვიდგანან გურჩი და დღეს დაბრუნება ძალიან ძნელია იმიტომ რომ რო დააბრუნო სპორტსმენი დღეს საქართველოსში ის პირობები მაინც უნდა შეთავაზო თუნდაც რაც აქვთ იქ და რასაც იქ აკეთებენ და ამიტომ გამიჭირდება დღეს მე რო სიტყვაზე ვამბობ ესეთი სპორტსმენის უთხრა რო ჩამოდი შენ საქართველოში მოდი და მე შენ ამას გაგიკეთებ ეს ყველაფერი მინდა ვთქვა რომ არის ალბათ შესაძლებელი გავივლი მე ამ საკითხებს სპორტის სამინისტროსთან ერთად ყველა იმ ადამიანთან ვისთანაც შეიძლება რომ თუნდაც სახელმწიფოს ინტერესი როგორც კი გაჩნდება ბუნებრივია იქნება ეს სურვილიც ხო კი ბატონო და მე ჩემი ცუდია თუ კარგია შეიძლება ასე ვთქვათ ვიღაცამ ცუდად ჩაგვითვალოს მაგრამ აუცილებლად ვიფიქრებთ რომ ჩვენც რამოდენიმე სპორტსმენი შეიძლება რომ რამოდენიმე წონით კატეგორიაში ჩამოვიყვანოთ თუნდაც იმიტომ რომ ჩვენთან გაძლიერდეს და ჩვენმა სპორტსმენებმა წამოიწიონ წინ აი ამ წონების კლება ხომ არ შექმნის პრობლემას იმიტომ რომ მსგავსი პრობლემა შეექმნა ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში და სწორედ აი ამ პრობლემისა გამო ჩვენი ერთ-ერთი წარმატებული ფალავანი ლაშხი დარჩა ვთქვათ ლიცენზიის და ოლიმპიადის გარეშე რა თქმა უნდა პრობლემას შექმნეს იმიტომ რომ ხა ასე ვთქვათ 59 კილო რომელიც არის ერთ-ერთი დღესდღეობით ყველაზე ასე ვთქვათ კარგი წონა ძლიერი სპორტსმენები არიან წარმოიდგინეთ ეუბნებიან რომ всё უნდა შენ აღარ თუმცა ვაჟისთვის მაინც ისეთ სპეციფიური წონაა ხომ 59 კილო კი რა თქმა უნდა და უწევთ უკვე წონაში ზევით წონაში ასვლა 52 კილოში ახლა 91 კილოში რომელიც გამოდიოდა სპორტსმენი უკმებენ 91 კილოს და 81 კილოდან ანუ 82 კილოს უკვე შეიძლება შეხვდეს 120 კილოგრამი სპორტსმენი ანუ ეს მთლიან ჯამში ძნელია და გართულდება ყველანაირი აი ყველა მიმართულებით გართულდება მაგრამ არა მგონია რომ ასე ვთქვათ ეს პროგრამა ეს გეგმა გაიტანონ და დამტკიცონ იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ასე ვთქვათ ცვლილებები იგეგმება მთლიანად სოფლიო კრივის ფედერაციაში ბატონ დავით თქვენი მოღვაწეობის პერიოდში მწვრთნელები დარჩებიან თუ გეგმავთ რაღაც ცვლილებების განხორციელებას გეტყვით რომელიც ერთ-ერთი ასე ვთქვათ სუბტან ძიმე საკითხია ჩვენთვის მაგრამ ჩვენ ვიცე-პრეზიდენტებთან ერთად ასევე გამგეობის წევრებთან ერთად ჩვენ ამ საკითხზე ვიმშელებთ ჯერ ჩვენ ნოემბრისში გვაქვს ახალგაზრდებში მსოფლიო ჩემპიონატი აუცილებლად მსოფლიო ჩემპიონატს დავამთავრებთ ღვთისმსახურებით ალბათ ყველაფერი კარგად დამთავრდება ჩვენთვის და უკვე მის მერე დავუჯდებით და შევმუშავებთ იმას თუ რომელი მწვრთნელი რომელი ასაკში დარჩება და გააგრძელებს მუშაობას ანუ რესურსი არის და ჩვენ უცხოელის დახმარებას საგეგმავთ თუმცა ამაზეც უცხოელზეც ჰქონდა ჩვენ ლაპარაკი სამინისტროსთანაც ჰქონდა ლაპარაკი მაგრამ ცოტა სხვა პირობებს ითხოვენ უცხოელები ცოტა კი არა ძალიან დიდი განსხვავება და ძალიან სხვადასხვა მოთხოვნილებები აქვს უცხოელებს და ჩვენ ასე ვთქვათ ქართველ მწვრთნელებს მაგრამ გეტყვით რომ ჩვენ ყავს ნამდვილად ძალიან მაგარი ძალიან გამოცდილი და წარმატებული მწვრთნელები უბრალოდ თავარი არის სწორი მიდგომა მე კიდე ვიძახი ბატონი დავითის კვაჭაძის ზუსტად ეს იყო პირველი ის რომ ურთიერთობები დაალაგებულიყო რომელიც ძალიან იყო არეული ჩვენამდე ასე ვთქვათ დაალაგდება ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ რომ წარმატებაც იქნება იმიტომ რომ უცხოელი მწვრთნელი რომელიც შეიძლება ჩამოიყვანო და გთხოვს $7000 პლუს ამას მომსახურეობა სახლი იქ თავის ქვეყანაში წელიწადში სამჯერ გადაფრენა გადმოფრენა მისი ოჯახის ქვეყანაში ჩამოყვანა წაყვანა ეს ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული მოითხოვს ბაზას მოითხოვს მთელი ინფრასტრუქტურას მოითხოვს ასევე ბიუჯეტს რომელიც შეიძლება ჩვენ სიტყვაზე ვერ მივცეთ იმიტომ რომ გაგვიჭirdება ხა მარტო უფრო სასაგზე მილიონი ლარის დახარჯვა ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს თანხები თუ იქნება ღმერთმაქნას იყოს ისე მოხმარდეს საქართველოს ქართველებს ქართული მწვრთნელებს ქართული მწვრთნელების გადამზადებას
ჩვენ სპორტსმენებს და ჩვენ საჯებს და უფრო მეტ შედეგს მივახცევთ ვიდრე უცხოელი ჩამოყვანის შემთხვევაში. ძალიან ხშირად გვისაუბრია რომ თქვათ ფიზიკური მზადების პრობლემა არის არამარტო კრივში, არამედ მთლიანად ქართულ სპორტში. ამ თვალსაზრისით რა შეცვლით? აუცილებლად ფიზმომზადების სპეციალისტ ავიყვანთ. ჯერჯერობით რუსულ თქვათ გადაწყვეტილი არ გვაქვს, მაგრამ ნახავთ ისეთ ადამიანს, რომელიც კრივს ამ თავის სპეციალური მომზადება ჭირდება, ეს არ არის შეიძლება ზოგიერთ სპორტში იყოს ზოგადი ვარჯიშები ჩაუტარო, მაგრამ კრივს თავის სპეციალური ფიზმომზადების ვარჯიშები აქვს და იმედი გვაქვს, რომ გამონახავთ ისეთ ადამიანს, რომელიც აუცილებლად იქნება ჩვენთან, ავიყვანთ და ყველაფერს ხელში უწყოთ მაქსიმალურად, რომ ჩვენ სპორტსმენებს ამ ფიზიკური მომზადების მხრივ გაძლიერდნენ. და ბოლო კითხვა, როგორ ფიქრობთ, 4 წლის შემდეგ რამდენი ლიცენზიანტი ეყოლება საქართველოს? როცა მწვრთნელი ვიყავი, მაშინაც ვამბობდი და ძალიან მიჭირდა ამაზე ლაპარაკი, თუმცა იძახდნენ, რომ აი 2 იქნება, 3 იქნება, მაგრამ ეს სულ ვიძახდი, რომ 1 იყოს და მეტა იყოს, იმიტომ რომ საერთო ვითარება და მდგომარეობა ძალიან ცუდი არის მსოფლიო კრივის ძალიანად სოფლიო კრივში და ამიტომ მიჭირდა მაგაზე თქმა. დღესაც ისევ ისე დაურჩები, იმედი მაქვს რომ იქნება, მაგრამ 1 აუცილებლად იქნება და იმის შეკეთგენ კიდე თუ იქნება. და არის რესურსი რომ ის 1 მედალოსანი გახდეს. მე არ ვითხოვ ოქროს, თუმცა თუ კი ოქრო იქნება, ნამდვილად გავიხარებ. ისეთ რა არის კიდე ვიძახი, ოთარ ერანოსიანი, 8 არ წაერთოთ და 8 დაეჩაგრათ საჯებს ოლიმპიადაზე. ძნელია დღეს ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ ეხლა ესე ლაპარაკობენ, მაგრამ აუცილებლად გახდებოდა მედალოსანი ოლიმპიადაზე. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები და მე მჯერა რომ იქნებით არაერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმარი და უკვე დეტალურად ვისაუბრებთ იმ პროგრესის შესახებ, რაც ამ პერიოდის განმავლობაში იქნება საქართველოს კრივის ფედერაციაში. კრივის ფედერაციის თავკაცი ბატონი დავით ციკლაური იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე 24 საათსა დავწუთ ამ დღე მშვიდობები და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე.